დღეს არის გეოლოგთა მსოფლიო დღე. Გეოლოგია საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ერთიანი კომპლექსია, რომელიც იკვლევს დედამიწის ქერქის შემადგენლობას, აგებულებას, მოძრაობას, ევოლუციას, ისტორიას და მასში სასარგებლო წიაღისეულის განლაგებას. Ამ მეცნიერებას მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. Დედამიწას ჯერ კიდევ ძველ ეგვიპტესა და საბერძნეთში სწავლობდნენ და ცდილობდნენ გეოლოგიური მოვლენების ახსნას და დედამიწის ქერქის შესწავლას. Არისტოტელე აღნიშნავდა, რომ დედამიწის ზედაპირის ცვლილებანი ისეთი ნელიტებით მიმდინარეობს, რომ მისი დაკვირვებისთვის სრულიად არ არის საკმარისი ადამიანის სიცოცხლის ესოდენ მოკლე პერიოდი. Რაც ეხება გეოლოგთა მსოფლიო დღის თარიღს, აპრილის პირველ კვირას აღინიშნება ჩვენს ქვეყანაში გეოლოგთა პროფესიული დღის აღნიშვნა 1965 წლიდან დაიწყეს. Პირველი გეოლოგიური სამუშაოები საქართველოში 1841 წლიდან დაიწყო. Ახლა სტუდიაში გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგიის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ოთარ ქურციკიძე შემოგვიერთდება, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ, თუ როგორ ვითარდება მეცნიერების ეს მიმართულება ჩვენს ქვეყანაში და რა გამოწვევების წინაშე დგას ეს დარგი. Გილამშვიდობის. გილამშვიდობის, ეს საჩქარი მოგვიტანე. დღესასწაულ. Და რა თქმა უნდა, გილოცავთ პროფესიულ დღეს. დიდი მადლობა მოწვევისათვის. Ვიდრე იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე ვისაუბრებთ, რაც გეოლოგის წინაშე დგას დღეს, მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ მაინც ერთი მნიშვნელოვანი დღე არის თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარეც, რომ ვისაუბროთ და თქვენ როგორ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ამ პროფესიისთვის დაგეთმოთ? ხო, ნამდვილად პროფესიები, ხო, ძალიან პოპულარული პროფესიები არ არის არჩევანი, ხო, ჯერჯერობით ისე, დიახ. Პირველ რიგში ვისარგებლებ ამ შესაძლებლობით და ხარებას მივლოცავ სრულიად საქართველოს და შემდეგ გადავალ შემდეგ მოლოცვაზე პროფესიულ დღეზე. Ვულოცავ ყველა გეოლოგს, როგორც სახელმწიფო ისე კერძო სტრუქტურაში მომუშავე პროფესიონალებს, ასევე სრულიად აკადემიურ პერსონალს საუნივერსიტეტო სივრცეში და გეოლოგიის მიმართულების ყველა სტუდენტს და უსურვებ წარმატებებს თავიანთ პროფესიულ კარიერაში. Რაც შეეხება ამ პროფესიას, ეს არის უნიშნელოვანესი დარგი ქვეყნისათვის, როგორც ინფრასტრუქტურული და სამეურნეო საქმიანობისთვის, ისე ეკონომიკისათვის, ანუ სასარგებლო წიაღისეულის რაციონალური მართვისა და გამოყენებისთვის. მთავარი გამოწვევა მაინც, რაც ჩვენს ქვეყანაში დგას, ეს არის გეოლოგიური სტიქიის შედეგად მიღებული საკმაოდ დიდი ზიანი, ზარალი, რაც ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში იჩენს ხოლმე თავს და ამ საჭირო შესაბამისი კვალიფიციური კვლევები თითოეული ასეთი სტიქიური ზონისათვის. Და რა თქმა უნდა, ჩემი გადაწყვეტილება, რომ თავიდანვე ამ სფეროს გავყოლოდი, იყო გარემოს და მთლიანად ინტერესი ბუნების მიმართ და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მივიღე შესაბამისი განათლება ძალიან ძლიერი აკადემიური პერსონალის ხელმძღვანელობით და შემდეგ ეს ეტაპობრივად. Რამდენად პოპულარულია იბასემოც ახსენა ახალგაზრდებში, თითქოს არც ისეთი პოპულარობით გამოირჩევა, ხო, როდესაც ირჩევ შენს მომავალ პროფესიას, რაღაც იშვიათად გამიგია, რომ ვინმე აპირებდეს მოგვიანებით ამ მიმართულებით წასვლას. თუმცა ხო უმნიშვნელოვანეს და ძალიან საინტერესოა. რა ხდება ამ კუთხით, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ დღეს და რამდენად რამ შეიძლება განაპირობოს მეტი ინტერესი? აღნიშნავ, რომ გასული საუკუნის 90-იან წლებამდე ძალიან ფართო მასშტაბით ტარდებოდა გეოლოგიური კვლევები საქართველოში. ძალიან ძლავრი ინსტიტუტები იყო შექმნილი და შემდეგ ამ 90-იან ცნობილი მოვლენების შემდგომ სამეცნიერო სფეროებს ძალიან გაუჭირდათ, მათ შორის გეოლოგიას და პრაქტიკულად თავიდან მოხდა შემდეგ განახლება 2006 წლიდან, შეიქმნა გარემოს ეროვნული სააგენტო და მის ქვეშ გეოლოგიის დეპარტამენტი და ამის შემდეგ ეტაპობრივად ხდება გაძლიერება, აღდგენა იმ სერვისების და მათ შორის ბოლო 10 წელს აღნიშნავ, რომ ახალგაზრდების დაინტერესება საკმაოდ გაიზარდა. სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან მოდიან ჩვენთან სტაჟირებებზე, ასევე ჩვენ ვაცხადებთ ვაკანსიებს შესაბამის პოზიციებზე. ძირითადად ეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი და ილიას უნივერსიტეტი, საიდანაც ჩვენ ეტაპობრივად ვიღებთ შევსებას. თუმცა რა თქმა უნდა, აქვე აღნიშნავ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი უფრო გაიზარდოს, უფრო მასობრივი გახდეს ეს პრობლემა. აბა, აი საინტერესოა ესეთი რამ, რომ ესე იგი, ნუ როგორც ყველა პროფესია საჭიროებს სწავლას, შემდეგ განვითარებას, ეს განვითარება მუდმივად ხდება, სწავლა სიბერებდი, როგორც იტყვიან. როდესაც გადაწყვეტს ადამიანი, რომ გახდეს გეოლოგი, ახალგაზრდა ადამიანი, რა უნარები უნდა ქონდეს მას? მე მესმის, რა უნარები უნდა ქონდეს, როდესაც აბარებს თეატრალურში, როდესაც აბარებს სამედიცინოზე, თქვა, როდესაც აბარებს უნდა გახდეს მასწავლებელი პედაგოგი. აი, გეოლოგის შემთხვევაში რა უნარებია საჭირო?
Geologii sunt foarte zâlian pe urmăre, iar să zic eu, primul lucru este autoslevelia zâlian cărgi, gunduri, să te mușcău bisurmăre, dar tul situația și cât ați scutit Opnis, sunt cu atât surul, pentru că sunt expediții, culebis care se, Dalian Tulia, ce mi-i vot, ai mai seti, ședeg, Dalian Gwehmareva, culebis atușda, atunci m-am dat suha, seti profesorul, targe, biroport, fizica, matematica, geografia, eu loc, el am fundamentul meu, culebis, atunci m-am dat carpeuli, inas are, sa bazi soțodna, unde condesta, și unde cu escola pe practica și modis. Colegas, gagebit, tau gada savali, e sa rai ciul, bui, sam sa hulu, sa scoat computer, tau anu ofici zihar, da, mușau. Hoi sa rai, tau gada savali, pentru mudmi odgicevs, hoi sa rai, tau mudmi odgicevs, zianamicis, da, sudamicis. E sa rai, cigni, e hat coromelis moment, e sa rai, garemus aeronul sa agentos, geologis departamentis, sa informații biuleten, sa da, sa rai, moțemuli, sa cartul os ruca, sa da, sa rai, data nul, data nebul este egit cu at mecheri, guarțopi, adgele, biromelis, risc șeițaus, am imartul ebit cu atrogul hteba, mușaubar, o desas cu atrogul iciterti adgele, icitam de acord de bit, mudmi odgicevs, și am de ce e băga moște sa hale adgele, romelis, sa și și ai grogul mușaubar. Vaxenept, zareș obiectul urmează informații geologice, biuleteni romelit mușcău de ba, ce un specialist de bismir, cuvânt la regiune și cuvânt și să bem își cupe bine romelit tipul își dă, ce adian, da, atare bine și să bem își culeveps, câte mii urculeveps, mă mă bopt, elita ce urgel cautivat cuvânt la regiune și cazab culise mă dăm informații, da, atare bine și să bem își culeveps, și că metzul zone bine fixatia, spirul drigși, da, și am de grasuc niște sabtres concret. Tuli, cuat metzgeri, a sebe cuartopulim dinareebi, da, și am de câteva amisi analize, anu savele, da, sau pise samușoabis complexi, treba specialuri rukebi, da, tavari racaris, ușualot mokalakebis, sakarmi de unakvetebis, da, sad schorobel sahlebis, șepa seba hteba. Municipalitatea bismo martuș s-a putut zvelze, a sebe samhari o administrație bis, da, și mă sul, și trobine bis s-a putut zvelze, cheli hazi de anumite reguli informații, sta ușualot mokalakebis, mog martaven holme. Da, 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 s-a șoalat, atas huta sam de ojahis, ats horebeli, sahli, șepa seba, teba, ovelis, liurat, individual, urat, geba, matse, tascunebi, as, SBU, uleteni, as documenti, mori sau ușoalat, infrastructurul obiecte, sadat, sunt sile roasi, obiecte, mai înședi, ovelis, liurat, sadat, ragat, honizie, baga, satare. Ჩვენ თავად ასაც უთითებთ არის პირველი შესწავლა და შემდეგ როგორ უნდა ვიმოქმედოთ. Ანუ რა ტიპის საინჟინრო გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ, რომ დასტაბილურდეს სიტუაცია ან თუ ვთქვათ ისეთი კრიტიკული სიტუაცია შემდეგ ვიძლევთ რეკომენდაციებს იქის ზონიდან მოსახლეობის გაყვანის შესახებ და ასე შემდეგ. Ანუ ესეთ რეკომენდაცია ხშირად ხდება, ისეთი გადაწყვეტილებაა ვთქვათ არის მოსახლეობა, რომელიც დასკვნის საფუძველზე ამბობთ, რომ საშიშია ადგილი და შეიძლება უნდა გადასახლდეს, ხო, შეიცვალოს ადგილი. Ეს საწუხაროდ საკმაოდ ხშირია ასეთ შემთხვევაში, როგორც აღნიშნე, 1500-მდე ოჯახი საშუალოდ ფასდება ყოველწლიურად, და აქედან 300 მაინც არის გასახლებას დაქვემდებარებული ყოველწლიურად, თუმცა გასულ წელს იყო ძალიან მასშტაბური გამოვლინება ამ სტიქიის, გეოლოგიური სტიქიის ქვეყნის მასშტაბით, მიხსენებათ შოვის ტრაგედია, ასევე გურიაში ძალიან მასშტაბური პროცესი ესები მეწყრული ეს ლანჩხუთის და უზურგეთის მუნიციპალიტეტებში და ჯამურად 4000-მდე ოჯახის შეფასება მოგვიწია, ანუ ძალიან გადააჭარბა იმ მუდმივ გეგმიურ მაჩვენებელს, რაც ყოველწლიურად ვაფასებთ, 4000-მდე ოჯახი და აქედან 1300-მდე მოქალაქე ჩვენი დასკვნებით, ჩვენი წინასწარი შეფასებით ეტაპობრივად უნდა დაექვემდებარონ, რომ გადაყვანას თუ გადადგილზე, გადაც საკმაოდ ისეთი პროცესია. ეს რა არის ყველაზე თქვათ მნიშვნელოვანი, რაც ასე ვთქვათ გამოსასწორებელია, კი არა და გასაძლიერებელია ეს მხარე, რომ აი ესეთი სტიქიური უბედურებების შემთხვევაში ნაკლები იყოს, რა თქმა უნდა, მსხვერპლი და ნაკლებად დაზარალდეს მოსახლეობა. აი მესმის, რომ ეს კვლევები მუდმივად ხდება, მაგრამ სად არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი მისაქცევი ყურადღება და რა არის ნაწილი, რომელიც ჯერ კიდევ ასე ვთქვათ რჩება სამუშაო, ყველაზე დიდი სამუშაო სადარ ჩასატარება. Სანამ თქვენ კითხვას უშუალოდ გავცემ პასუხს, გავაგრძელებ წინა ნაზრომს, როდესაც ჩვენ გამოვავლენთ უკვე სტიქიის ზონიდან გადასაყვან მოქალაქეებს, შემდეგ არის სპეციალური სახელმწიფო პროგრამა, რომლის განხორციელებასაც ტოლვილთა და ეკომიგრანტთა სააგენტო უზრუნველყოფს, ამ მოქალაქეებს ეკომიგრანტების სტატუსში ენიჭება და ეტაპობრივად ხდება მათი უზრუნველყოფა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია.
Da, kideu am cutit kideu prunda gazlierdes spinansuri xarero, kuda chizlo meti eset ekonomikrantis uzurno ikopa shevzlo tu sabtro garemot. Da, cheheba kolebebis romeli set apobriat unda gazlierdes ratkma unda uamra gamot sueva da pirvel rikshe sari sakadro resursi sul or sul oruz dauri specialisti mushov samjeva departamentchi da ushvalot stikiebis kutkhit maksimum 25-amde, romelis mudmiva tvelze arian. Alianța tot arată cum am dat, am telecoerniz maștabit va pasivta maulenebs, procesebs, ucirdeba regionalul sam sahurabis, cadzileba, ucileblat, șef nada, șef dec, șef samamisi, materialul tehnicul bazit ahčurva, ajungem în holot kutai și guax regionalului ofisei, ecusitanam șromlit, alianța ta, sorita stramețel șef cuvenit, este regionalul gangopileba, da, asebe municipalitate și ucileblat ucirdeba, șef samamisi. Și asta m-am zis că adrebă, nu trebuie să mutăm în contact cu ecuneva. Pentru că tavarii m-am martorit municipalitatea, evident, și eu pasot stichiz, zona și scorăm în sahleva. Am comunicații spus, ale mișnolovania, rom, și asta m-am zis că am zadebuli, minimum tito municipalitatea, ci orit, am și numele mai înții, o să rom, ce e pro efectura, tu pro ca ușalotes cu levebi. Asta am mișnolovania, rom, zale, beuri problema ușolot, calac, pilisis, teritoria, zeda, im de bare areal și. Hutasam de mențul zona guacta pixirebuli, roda, talia niște lovani roca lact pilisax, geologul s-a trebuit să-l iubi sruca, romele s-au retras hramet el și ochmenit, etapa vreo atât de mami si dana hleba, e saris interactivul ruca, romele s pilisis meris pe burze, aris cantau se bulde, nebis pe mokalake, se uzlia, se uide, se uide, da gamo i henos, șem gomic, mede bebis. Meria s-a cumut activurat i henos, bolot slebia, și se va mișca dați cu telebis, mirebis. Ეს ნიშნავს თუ არა ეს იმას, აი ჩვენ დასაუბრეს ბოლოს, რომ ესე იგი თუ თქვენ ცოტანი ხართ გუნდში, ეს ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდა რომელიც აბარებს და უნდა გამოვიდეს გეოლოგია, ეს პრაქტიკულად თუ მან კარგად ისწავლა და მოინდომა და უყვარდა, შეუყვარდა ეს პროფესია კიდევ აი სწავლის პერიოდში კიდევ ხელახლა, ნიშნავს, რომ პრაქტიკულად სამსახური გარანტირებულია, ხო? Ia, chiar dacă am unda, სრულიად გეთანხმებით, ძალიან დიდი მოთხოვნა უკვე კვალიფიციურ გეოლოგებზე, არამხოლოდ ჩვენთან საჯარო სფეროში არამედ კერძო სექტორში მიმართულებით, იმიტომ რომ ნებისმიერ საინჟინრო ნაგებობას, ნებისმიერ სამეურნეო ინფრასტრუქტურულ საქმიანობას ჭირდება გეოლოგიური შეფასება, ასევე განაშენიანების რეგულირების გეგმების შექმნას. პირველ რიგში საფუძვლად უნდა ედო ზუსტად ეს გეოლოგიური საფრთხების ზონირება, რაც ძალიან აქტუალურია დღეს და შესაბამისად ეტაპობრივად იზრდება მოთხოვნა ამ პროფესიაზე და კიდევ ერთხელ აღნიშნა რომ უნდა გახდეს უფრო მასობრივი, სკოლის პერიოდიდან მე უნდა იყოს დაინტერესება რომ მოსწავლეებს თავიდანვე ჰქონდეთ წარმოდგენა თუ რასთან აქვთ საქმე, რამდენად საინტერესოა და რამდენად პერსპექტიულია, ამიტომ მაქსიმალურად ყველა ერთად ჩვენ და ასევე განათლების სისტემაში შესაბამისმა რგოლებმა უნდა მუშაონ ამაზე რომ პოპულარული და მასობრივი გავხადოთ ეს გეხმარებით, დაგეხმარებით. ამაში იმიტომ რომ სწავლა არის შემეცნება, მაგრამ მეორე მხრივ სწავლა იმიტომ სწავლობ რომ სამსახური შევო და გამოვადგენთ საკუთარ თავს ოჯახსა და ქვეყანას. მიმართულებით საჭიროა კვალიფიციური კადრები. ხო, მით უმეტეს ადგილი სადაც კვალიფიციური ნაკლებობა. Ხო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის.